შეხვედრა ბიზნეს სექტორთან გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგოლაძე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს სასტუმრო Holiday Inn-ში შეხვდა. შეხვედრას ბიზნეს სექტორის 150-ზე მეტი წარმომადგენელი დაესწრო, მათ ბიზნესის განვითარების პროცესში გარემოს დაცვითი საკითხების გათვალისწინება განიხილეს. შეხვედრაზე ასევე სამინისტროსა და ბიზნეს სექტორის თანამშრომლობაზე ისაუბრეს. შეხვედრის მიზანი გახდათ დაგვეწყო დიალოგი ბიზნეს სექტორთან, მოგვეხდინა მათი ინფორმირება გარემოს დაცვის სამინისტროში მოსალოდნელი ცვლილებების შესახებ, გაგვეცნო გარკვეული ინიციატივები, მიგვეღო მათგანაც წინადადებები, ანუ ეს არის მხოლოდ დასაწყისი დიალოგის და იმედია, რომ ასეთ რეჟიმში რეგულარულ შეხვედრებს გავაგრძელებთ ბიზნეს სექტორთან მომავალშიც. ჰაიდელბერგ ცემენტის წარმომადგენლები ვთვლით, რომ ჩვენთვის ეს არის საკმაოდ ხელსაყრელი საშუალება გვქონდეს ასე ვთქვათ, ახლო ურთიერთობა გარემოს დაცვის სამინისტროსთან, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვახორციელებთ საკმაოდ ბევრ გარემოს დაცვით პროექტს, ვფიქრობთ, რომ ეს შეხვედრა ჩვენთვის არის საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი.